2008 წელი, პერიოდი რომელმაც თითოეული ქართველის ცხოვრებაში კვალი დატოვა. ზოგ შეეშინდა, ზოგმა დაკარგა, ზოგიც კი გმირად იქცა. დიტო ცინცაძის სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი „შინდისი“ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში მომხდარ რეალურ ამბავზე მოგვითხრობს. ამბავზე, რომლის დროსაც სოფელ შინდისში საოკუპაციო ჯარებმა სამშვიდობო დერეფნის გამოცხადების შემდეგ ალყა შემოარტყეს ქართველ მებრძოლებს. სოფლის მშვიდობიანმა მოსახლეობამ კი საკუთარი სიცოცხლის რისკის მიუხედავად ქართველი ჯარისკაცები გადაარჩინა. თავი რო დავანებო თქვაც მხატვრულ ხარეს ეს მესეჯია იმის შესახებ, რაც ხდება და რაც დაავიწყდა, მე მგონი სოფლიოს, რომ ჩვენ ოკუპირებულები ვართ რუსეთის მიერ და ეს ოკუპაცია გრძელდება და კიდევ ერთი შესაძლებლობაა იმის, რომ შეახსენოთ. ანუ აი ამ ისტორიას ხვევით, ჩვენ კონკრეტულად ერთი დღის ისტორიას ხვევით აგვისტოს ომში, შინდისის ტრაგედიას და ძალიან ბევრს ფიქრობდი, თუ როგორი კონცეფციით ყოლა ეს ისტორია, ანუ ყოფილიყო მხოლოდ სამხედროები წინაპლანზე წამოწეულები თუ ყველა ის კომპონენტი, რომელიც გმირობის ელემენტებს შეადგენს, იგივე სოფლის მოსახლეობა, სასულიერო პირები, სამხედროები ერთობლივად გაგვიერთიანებია და მე მგონი ვივიღეთ ოპტიმალური გამოსავალი და შევძელით, რომ ეს ისტორია თავიდან ბოლომდე მოგვეყოლა თუ რა მოხდა შინდისში, ამიტომ დავარქვით ფილმს „შინდისი“. პროექტის იდეის ავტორი ედმონდ მინაშვილია. მასთან ერთად ფილმის პროდიუსერები არიან ვლადიმერ კაჭარავა და კონსტანტინე ესაძე. სცენარის ავტორი ირაკლი სოლომანაშვილი გახლავთ. ფილმში მთავარ როლებს გოგა პაპინაშვილი, დათო ბახტაძე, თამუნა აფშილავა და მარიამ ჯიბლაძე ასრულებენ. ემოციურად ძალიან რთულია. მე დაგითხრათ, რომ დარვაში ვიჯექი და ეს განცდა, რაც მე იქ დამეუფლა, მე ვერ გაუძლებდი ამას და სამწუხაროდ პირველად, სამწუხაროდ არა, საბედნიეროდ პირველად მოხდა ეს ჩემს ცხოვრებაში, მე დავტოვე დარბაზი და ვერ შევძელი ბოლომდე ამწუხაროდ მე ნახა ფილმი, იმიტომ რომ დავბრუნდი იმ ემოციაში, რა განცდაც იყო ამ ბრძოლის ველზე, სადაც დიტო ცინცაძე და ინდია ესაძე იბრძოდნენ ჩვენთან ერთად, მსახიობებთან ერთად. ძალიან ძნელი იყო. ძნელი იყო, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი გლეხი, რომელიც ომის განმავლობაში ხდება ეგრეთ წოდებული გმირი. ისე რომ თვითონაც ვერათვის ნობიერებს ამას. რამაში ამ ალბათ ტენიშინას. 11 აგვისტოს სოფელ შინდისთან რუსეთის სამხედრო ნაწილთან უთანასწორო ბრძოლაში გმირულად დაეცა მეორე ქვეითი ბრიგადის 20-ეულის 17 ქართველი ჯარისკაცი. მხატვრული ფილმი „შინდისი“ მათ რეალურ ისტორიას ასახავს. ფილმი საქართველოდან წელს ოსკარისთვის იბრძოლებს.